de ortal magazinul meu biteșarii scurieri. Am să adzi axalam bepstăm ta gazășuili gagatnut. Politicuri gans cadă meu biparla meu ci tormeti recomandăția de droromeli. Ca cartul șe de giz dasa de bădarci aparte. Epșorii surtier bral de meu bicrzel de ba. Cartul este de baț cadă bepstăm xeli suple bas tormeti dat cu bizi din ațelis șe srule bule. Acum ca am șe pasă bas. Are tahme ba opoziția romeli smartuali bundis anti dasa lur ritorica ze sau brops. Care bi eurointegrației țin au de gmocme de bași irtmane sa de nașaule ben. Salome Gurtașuli Gurtva Bahla, Parlamentul din Birda, Piretar și Salome Rap, politicuri Gans Hadebe, Bitka Ixda Sesia. Da, sesia am jurat politicuri Gans Hadebe, Bitka Ixda, dăm tavari accent, irazet stres, curat reba gama, hules deputate, mai got hormeti, recomandația, am șem troași cismoda, urtiert pralde, bebert, mentis, mimert, opoziții, sada martuali partei, smhridan. Hai să supravi să polen te beam, bobendrom, tormeti, recomandația, șestrule buliara, rista, sakma o didi riski, ai misrom, că canam candidati statusi vermi, rosta, isini am, olafer și srupa, suhesm, că ploba, sakis reben, martul partia asta mai taxene ben, da, am bobenul misiunii gamoi, ce vien anti sa hamze pobrevi, gans hade bebit, da, se vien anti da savuri gans hade bebit, am is pasuhat ke cartul otne bashe, am bobenul merta de tivit, recomandatie bishes rule, pas hel sushli se saris opoziția, da, se vien martul partia și can marta ven imasat rom, recomandatie bisudi de sinatele, șes rule bulia, ugoi garda amiset, revandel schtomaze politicose, ma curat reba gama, hules im vizite pe cetro melit polo cu rebisa can malobași sa parlamento delegația s Europa și conda am șem trovașit tavari sa kitra birazeți sini curat reba sa ma hulebne nico torme de recomandația. Mogmartavt tkuen chems kolegebs opozitsiidan. Tuki burti sakartvelos mkharesa, burt da pekhburtis tsesebit tamashobt. Gaitvalisinet rom tamashs mkholot kargi gundi igebs. Mkholot tavdamsxmeli veraphers izams tundats 12 golis gatanit, tumtsveli tavis sakmes ar gaaketebs an mekare upro mert burts gaushvebs karshi. Parlamentis opozicionerots Evropo, tu tkuen sakartvelos mkhares ar itamashebt, am matchis mogeba chveni kveqnistvis rtuli ikneba. Akva minda mimarto egret tsodebuli kritikuli mediis tsarmomadgenlebs. Gilotsavt tkuani khma ara mkholot sakartveloshi, aramed Brusselshits kargat ismis. Tsvirpaso opozicionero zhurnalistebo, vidre kartul saparlamento delegatsias, Rusetis Dumis delegatsias sheadarebt. Da zetsartav rusul khshirkhshirat gamoiqenebt sakutari kveqnis khelisuflebis misamartit tkueni mplobelebis davalebit dafiktit khom ar giqeneben tkueniwe kveqnis interesebis satsinaagdegot akhla kide upro mdzime iqo maka boçorishulis mosmena romlis profesionalishi meiqvar mepareba arts imashi rom unda am kveqanam kandidati statusi miigos magra meiqvi mepareba imashi ro is ganzkhadeba rats man akhla gaaketa iqo gultsropeli Da, arisis rasatis picrops. Radgan vin vin da mac abocorișulma. Hvelazek argatitis, da se idmit elmit argatitis, rogoriari ce nisarta șorisop atneole bizganțhoba, da izganțhoba arisaliem zime, tormet punctiani, valde bule bișasule baze. Proces calbat oni mac abocorișuli. Samo calako sa zugadobe politicul art ieps, da criticul medias, muț odeps, cua sa staulis. Da, eu ne vor turme sa cartulos Europul cursas de anebs, pirolog și tavi tana gundeleps, unde am ises, șenișna rom, araketon, scausi gans hadabebi. Erti, didit huili, romelic movis minet calbatoni bojori șulis. Iridanes haris istro, titkos, opoziția, damu kidebeli media da shuebi, apro leben, kvernistuis, candidate statusis, minijabis proces, da misis ruliat isteriuli toni, meki de vertal marțunaps imași, როგორც ჩანს გზავნილები, რომელიც მიღებული აქვს ხელისუფლებას იმაზე, რომ კანდიდატის სტატუსი არ იქნება წლის ბოლოს, არის თქვენთვის, ქართული ოცნების წარმომადგენლებისთვის ძალიან დამაჯერებელი. Თუ კი თუნდაც ერთი წლის წინ ან წლინახევრის წინ საფრანგეთი საერთოდ არ მოიაზრებდა გაფართოებას ჩვენს რეგიონში, ახლა ისინი დარწმუნებულები არიან, რომ საქართველო გახდება ევროკავშირის წევრი. Შესაბამისად, ყველა შეხვედრაზე ჩვენ დაგვიდასტურეს
urcăvi mărdăcera să cartolos eurocăușișii gătăuri ane bis procesi sădmi da așa ucoe coela zălian ghiat la paracopsimaze rom mamalșii să cartolog așteba eurocăușiris teuri zălian pozitivuria is romarșe bops așteti magali să ertășorșo interesi să cartolos mimart magram baton nicas David da agenișna is rom coela madganma șeș poteba gamohata să cartolșii mim dinare procesebze. Dar omat, șoris, pirdapiv, Isaubres, prezidentul Saakashvilis, Danica Guaramias, politicul Patim Robaze. Romat Isaubres, polarizația ze. Romat Isaubres, hasamartloși arsebul probleme ze. Mat Isaubres, tausupal media ze, taudas hmaze. Mat Isaubres, imazerum, Saakartolo, Sagareo, politica, sul upro șordeba, prodasaulur curs. Colegi, vă rog, ce în vihilet, Saakartolos. Delegație, bisarmate voli. Vizitebis, ce paseba opoziției sfrida. Anu, Saakartvelos, sa parlamentul tu samtaurobo delegațiebna, romua, se europis hoela, mindorze. Ce nicu ecnis poziție bis sorat sarmocena, ager magalitimisa, rogori, ca aptrebuli șeteva miitanes, Saakartvelos atvis am nișnolovan momenci, Saakartvelos sa parlamentul delegațiebis vier mihseul progrese. Esari clasicuri magaliti imisa, rom autaneli aris, radicaluri opoziției satvis, nebismierit armateba, rasa ceizleba, Saakartvelo miahtios, macioris, eurointegrațiis gzaze. Imitom rom es autanloba, gamoțvauliari, imtkivilit, rasa tskuia, armateba, amheli suplebisa, da mati revoluțiuri scenaris, argan horțielebisa. Sxtomaze amtsotabshi shesvaneba gamotsxadebuli 1 saatshi ki sxtoma dghis tsesrikit gatvalistsinebuli sva sakitkhebis ganxvit ganaxteba. Madloba, es iqo Salome Uertashvili. Eurocomisiis da Venetsiis komisiis pozitsiebi ertmanets aremtkhova atskhadeben kartulats nobashi Venetsiis komisiis sabolo mosazrebis gamokveqnebis shemdeg. Saubaria deoligarkhizatsiis shesxab kanon proektis shefasebaze. Martvel gunchi dges itkva rom gazkhobuli pozitsiebi knis dabneulobas, tumtsa sakitkhs gunchi ganikhilaven. Khelisuflebis tsarmomadgelebis pozitsia rom tu Eurocomisia tslis bolomde mokhsnis deoligarkhizatsiis rekomendatsias kanoni aramokmedneba, ra rekomendatsiasats tavis khri Venetsiis komisia gasams. Argumentele გაუმყარდა opoziției, oponentele მართველი გუნდის იდეას უკრაინული მოდელი ერთ-ერთი ეთარგმნა თავიდანვე არ ეთანხმებოდნენ. Ცნობისთვის ვენეციის კომისია წერს, რომ ინიცირებული კანონპროექტი ოლიგარქიული ზეგავლენის დამარცხებისთვის არაეფექტურია. Ვრცელ დოკუმენტში დასკვნის სახით ნათქვამია, რომ ნაცვლად ხარბეზიანი კანონპროექტის მიღებისას საქართველომ ოლიგარქიულ ზეგავლენასთან ბრძოლაში სისტემური მიდგომა უნდა დანერგოს. Კეთი ზანთარაია გაგაცნობთ ამ თემაზე პოლიტიკურ შეფასებებს. Opoziției წარმომადგენლები ამბობენ და მოუწოდებენ მართველ პარტიას, რომ უარითქვას დეოლიგარქიზაციის კანონის არსებული შინაარსით. Მიღებაზე ხელისუფლების ოპონენტები აცხადებენ, რომ სწორედ ეს არის ღია და მკაფიო გზავნილი ვენეციის კომისიის საბოლოო დასკვნის მიხედვით, რომ მართველმა პარტიამ არ მიიღოს დოკუმენტი, რომელიც ეხება სწორედ დეოლიგარქიზაციას, როგორც ოპოზიციის წარმომადგენლები აცხადებენ, თუ ამ ნაბიჯს დარგათად გამს ხელისუფლება, ეს ვერ ჩაითვლება ევრორეკომენდაციების შესრულება და გარკვეულწილად შესაძლოა ეს იყოს დაბრკოლება სწორედ ევროინტეგრაციის გზაზე. Ვენეციის კომისია მოუწოდებს ხელისუფლებას, რომ სისტემური რეფორმები გაატარონ და ის კანონპროექტის, მათ შორის დეოლიგარქიზაციაზე, რომელიც ჩვენ ქონდა შემოტანილი, სწორედ აღნიშნული ტიპის სისტემური მიდგომის დაფუძნებას ითხოვდა, რომ განხორციელდეს ცვლილებები მართლმსაჯულების სისტემაში, ისევე როგორც ბევრ სხვა სისტემაში, რომ მივიღოთ ძირეული ცვლილება. Პირველი ხაზგასმულია და ოლიგარქიული მართველობა საქართველოში. Მეორე სისტემურ რეფორმაში და მიდგომაში ვენეციის კომისია გულისხმობს ანტიკორუფციული სასამართლო სისტემის და სხვადასხვა სახელმწიფო ინსტიტუტების გაძლიერებას, რაც რეალურად ქვეყანაში არ არსებობს. Და მესამე პირდაპირ არის ხაზგასმული, რომ დეოლიგარქიზაციის კანონი შეიძლება კონკრეტულად სხვა ადამიანების რეპრესიებისთვის გამოიყენოს ქართულმა ოცნებამ. Ამიტომ ამ შემთხვევაში ჩემი მოწოდება ქართული ოცნების მიმართ იქნებოდა შემდეგი, რომ დეოლიგარქიზაციის კანონის მიღება შეწყდეს. Ძალიან კაფიოა ვენეციის კომისიის დასკვნა. Ამ კანონის მიღება
არ შეიძლება ეს კანონი არ შეესაბამება იმ მოთხოვნებს იმ რეკომენდაციებს რაც აქვს ევროკავშირს ძალიან ამაზე კაფიო დასკვნა ამაზე პირდაპირ ნათქვამი მე ვერ წარმოვიდგენია რა შეიძლება იყოს ამიტომ კანონპროექტი რომელიც არის რეგისტრირებული არაფერ შეარჩევს ჩავთვალოთ რომ გადასაგდებია ეს კანონპროექტი და სისტემური მიდგომა უნდა იყოს დეოლიგარქიზაციის კუთხით იმ მოდელის რაც ოპოზიციამ სამოქალაქო სექტორთან ერთად მოაწერა ხელი Personaluri tu sistemuri gzid gadaçra deoligarkizatsii sagitxis es aris kitkva romozets pasuxsats martveli part არის წინააღმდეგობა ვენეციის კომისიის რეკომენდაციასა და ევროკომისიის რეკომენდაციას შორის. Თუ ერთმანეთში შეთანხმდებიან ევროკომისია და ვენეციის კომისია, ჩვენ გავაკეთებთ იმას, რასაც ეთქვის ევროკომისიის კომისია, მაგრამ დღეს ვენეციის კომისია გვეუბნება ერთს და ევროკომისია გვეუბნება მეორეს. ვენეციის კომისიას არ მოწონს პერსონალიზებული მიდგომა და ევროკომისია გვეუბნება, რომ ჩვენ უნდა გავყვეთ პერსონალიზებული მიდგომას. Როგორც კი ევროკომისია დაეთანხმება ვენეციის კომისიას და როგორც კი ამოიღებს შანაწერს ოლიგარქიზაციის შესახებ მისი 12 პუნქტიდან მაშინ ჩვენ გავაუქმებთ იმ კანონს რომელიც იქნება მიღებული სამი მოსმენით ამთვის ბოლომდე სწორედ ამისათვის ჩვენ გადავწიეთ კანონის გადავწევთ კანონის ამოქმედების ვადას 1 მარტამდე თუ ევროკომისია გაიზიარებს დეკემბერში ვენეციის კომისიის რეკომენდაციას ამ შემთხვევაში თებერვალში გავხდება ჩვენს მიერ მიღებული კანონი მაგრამ თუ ევროკომისია არ გაიზიარებს ვენეციის კომისიის მიდგომას ამ შემთხვევაში ჩვენ მოგვიწევს ამ კანონის დღეს თუ ამ ქვეყანაში ვინმე ამბობს მიმდინარე მოვლენების პარალელურად რომ საქართველოს ხელისუფლება არასრულებს რეკომენდაციებს ის არის საქართველოს ევროპული მომავლის მტერი და მოქმედებს მხოლოდ თავისი ირადი სუბიექტური პოლიტიკური ინტერესებიდან გამომდინარე ეხლა ჩვენ უნდა ჩამოვყალიბდეთ ვუჯერებთ ევროკომისიას რომელიც პერსონალიზაციის მიდგომას გულისხმობს თავის რეკომენდაციაში კანონის მიღებამ პერსონალიზებასთან დაკავშირებული პრობლემა ვენეციის კომისიის აზრით ვერ აღმოფხვრა თუ ვენეციის კომისიის ამ პათოს გავიზიარებთ მაშინ საერთოდ არ უნდა შევეხოთ ესე პერსონალიზებულ საკითხს შესაბამისად ჩვენ მომავალ წლის 1 მარტამდე ჩავწერთ ამ დათქმას არავამოქმედებთ კანონს, ავამოქმედებთ მომავალ წლის 1 მარტს, თუ ვენეციის კომისიის საწინააღმდეგოდ ევროკომისია იტყვის, რომ არა, ეს პერსონალიზება არ ჭირდება, არ ჭირდებათ, მაშინ ჩვენ ამ კანონს არავამოქმედებთ. დეოლიგარქიზაციის კანონპროექტი პარლამენტის პირველი მოსმენით განხილული და მიღებული აქვს. ახლა დეპუტატები ელოდებიან, რომ დოკუმენტი უკვე მეორე და მესამე მოსმენით დაბრუნდეს სხდომათა დარბაში და უკვე დაიწყონ დეპუტატებმა სწორედ მეორე და მესამე მოსმენით მასზე მსჯელობა. Მადლობა ქეთი ზანთარაია საუბრობდა პირდაპირ ეთერში. პრემიერ-მინისტრი დელეგაციასთან ერთად ბელგიაში გაემგზავრა ადმინისტრაციის ინფორმაციის თანახმად ხვალ მაღალი დონის ორმხრივი შეხვედრები გაიმართება ბრიუსელში ევროპული საბჭოს ვებგვერდზე უკვე გამოქვეყნდა ანონსი სადაც წერია რომ ირაკლი ღარიბაშვილი შარლ მიშელს შეხვდება ასევე ადმინისტრაციის ცნობით კი იგეგმება პრემიერ-მინისტრის სიტყვით გამოსვლა კულტურის საერთაშორისო ფესტივალზე ევროპალია ფესტივალში საქართველოს სტუმარი ქვეყნის სტატუსით წელს პირველად მონაწილეობს გაიმართება საქართველოს დამოუკიდებლობის დღისამე მიძღვნილი საზეიმო მიღება ნაციონალურ მოძრაობაში დაპირისპირება გრძელდება ამჯერად ურთიერთ ბრალდებები წალენ ჯიხაში ისმის მერის მოადგილეს პოლიტიკურ ზეწოლაში ადანაშაულებენ უკვე გათავისუფლებულია სოფელ ლიას რწმუნებული სოფელი ჯვარის გამგებელი კი ვარაუდობს რომ იგივე გადაწყვეტილებას მიიღებენ მასთან მიმართებითაც მიზეზი კი არის რამდენიმე კვირის წინ ჩატარებული რაიონული ორგანიზაციის არჩევნები ლიას გათავისუფლებული და ჯვარის მოქმედი გამგებელი გიორგი მუმლაძის თანამოაზრეები არიან სალომე ფაცაცია განაგრძობს პირდაპირ ეთერში თემაზე საუბარ სალომე რას პასუხობენ მერიაში გამგებლების ბრალდებებს
Ძალენჯიხის რაიონულ ორგანიზაციაში ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში ღია დაპირისპირება ნაციონალური მოძრაობის წევრების ნაწილი ღია დითხოს უკვე ძალენჯიხის მერის მოადგილის ივანე ბურდულის თანამდებობიდან გადადგომას რადგან მას ადანაშაულებს პოლიტიკურ ზეწოლაში ძალენჯიხელი ოპოზიციონერების ნაწილი განმარტავს რომ ვანო ბურდული უშუალოდ ასრულებს ცენტრალური ოფისის დავალებებს და ასახელებენ ზაზა გოროზიას სახელსა და გვარს პირველი ადამიანი რომელიც ძალენჯიხის მერის გადაწყვეტილების სამსახურიდან გათავისუფლებული არის სოფელ ლიის რწმუნებული თამთა ფიფია, რომელმაც ამის შემდეგ სოციალურ ქსელში საკმაოდ ვრცელი პოსტი გამოაქვეყნა, სადაც წერს მისი გათავისუფლების შესახებ და განმარტავს, რომ სამსახურიდან ასევე ყოველგვარი გაფრთხილებისა და არგუმენტების გარეშე გაუშვეს მისი თანაშემწე. თამთა ფიფია ამ პოსტში წერს ასევე იმაზე, რომ უნდა დასრულდეს პარტიული მიზნებისთვის ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება, თუმცა კონკრეტულად არაფერს ამბობს, კონკრეტულ მიზეზებზე საუბრობს სოფელ ჯვარის მაჟორიტარი დეპუტატი ძალენჯიხის საკრებულოში ბაჩანა ქანთარია, რომელიც რაიონული თავმჯდომარის არჩევნებში იღებდა მონაწილეობას და მისი კონკურენტი იყო ლევან ხაბეიშვილის მხარდამჭერი მამუკა ქარდავა. ბაჩანა ქანთარია ამბობს, რომ პოლიტიკური ნიშნით ზეწოლა გრძელდება და ამ ნიშნით გათავისუფლებას უპირებენ ასევე სოფელ ჯვარის გამგებელს ირაკლი ხარჩულავას. ეს ადამიანები განმარტავენ, რომ ისინი არიან პირები, რომელთაც ძალენჯიხაში ოპოზიციური პარტიის გამარჯვებაში მერის ოპოზიციონერი მერის გამარჯვებაში მიიღეს დიდი წვლილი და მიზანმიმართულ დისკრედიტაციაზე საუბრობენ, რომელსაც კიდევ ერთხელ გატყვით, რომ მათი თქმით ახორციელებს სწორედ ივანე ბურდული. დაახლოებით 10 დღის წინ ასევე დაიწყო ჩემზე Facebook პოსტებით, სადაც იყო ჩართული მერის ადმინისტრაციის უფროსი, რომელიც მიუთითებდა, რომ თვის ბოლოს მე დავტოვებდი სამსახურს. ბატონმა ზაზა გოროზიამ, რომელიც მთელი ეს პერიოდი აზენებდა სამეგრელოში რეგიონულ პარტიებს, წარუდგინა ივანე ბურდული ვიცემერად, რომელიც ფაქტურად არავის არაფერს არ კითხება, ფაქტურად თვითნებურად წყვეტს ყველაფერს, ბატონი გოროზიას დავალებით და მიზანმიმართულად დევნის იმ ხალხს, რომელმაც ამ გამარჯვებაში შეიტანა ძალიან დიდი წვლილი. ჩვენ შედაპარტიულ არჩევნებზე მხარს უჭერდით გიორგი მომაძეს კანდიდატურას, თავიდან მომდი, ამას ღიად ვაფიქსირებდით. ეს ადამიანი ზუსტად შედაპარტიულ არჩევნებში საკუთარი პოზიციის, ნეიტრალური პოზიციის გამო არის განთავისუფლებული და ის კონკრეტულად ამ სამსახურიდან განთავისუფლა ივანე ბურდულმა და ზაზა გოროზიამ. აბსოლუტურად უარგუმენტოს და უსაფუძვლოს უწოდებს თავის მხრივ ძალენჯიხის მერის მოადგილე ივანე ბურდული ამ შემთხვევაში მისი ოპონენტების ბრალდებებს და ამბობს, რომ ხელშეკრულების ვადა ამოეწურა მაგალითად თამთა ფიფიას, რომელიც გათავისუფლებულია სამსახურიდან და განმარტავს, რომ სხვათაშორის გათავისუფლების ბრძანებას ხელს აწერს არა ვანო ბურდული, არამედ გია ხარჩილავა ძალენჯიხის მერი. თუმცა, როგორც ეს ადამიანები განმარტავენ, მათ ძალენჯიხის მერთან გია ხარჩილავასთან კომუნიკაცია თვეები ის განმავლობაში უკვე აღარ ქონიათ. ეს არადეკვატური განცხადებები კავშირდება ეს არის ახალი მათგან, მთელი წლის განმავლობაში გრძელდება მათი რაღაცა გარკვეული შემოტევები არის მერის წარმომადგენელი ადამიანს და მერიას ატარებს სურთების მსგავსი ფაქტი არ ყოფილა. რაც ეხება დანიშნა გათავისუფლებას, ამაზე გადაწყვეტილებას იღებს არა მერის მოადგილე, არამედ მერი. შესაბამისად მე არავის არ ნიშნავ და არ ვათავისუფლებ, მე ცოლად არ ქონდა არ ყოფილა. ეს არის სიცრუე და აბსურდი. სოფელ ლიას რწმუნებული თამთა ფიფია სატელევიზიო კომენტარზე ამ დროისთვის უარს ამბობს, თუმცა ჩვენი რესპონდენტები, რომლებიც პოლიტიკურ ზეწოლაზე საუბრობენ, ამბობენ, რომ გააგრძელებენ ბრძოლას. იქნება თუ არა ეს სამართლებრივი ბრძოლა ჯერჯერობით უცნობია, თუმცა განმარტავენ, რომ მხარდამჭერებთან ერთად აუცილებლად იბრძოლებენ მათი თქმით სამართლიანობის აღსადგენად. მადლობა, სალომე ფაცაციას საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ეკონომიკის ექსპერტი ანდრია გვიდიანი საერთაშორისო სავალუტო ფონდს და ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელს ანტისახელმწიფოებრივ ქმედებებში ადანაშაულებს. ის ეხმიანება საერთაშორისო სავალუტო ფონდის კრიტიკულ განცხადებას, რომელიც რამდენიმე დღის წინ გამოქვეყნდა და ეხება ეროვნული ბანკის შესახებ კანონში შესატან ცვლილებებს. გვიდიანი ამბობს, რომ კანონში იცვლება ერთადერთი რამ, ეროვნულ ბანკში დამატებით ჩნდება პირველი ვიცე-პრეზიდენტის თანამდებობა. სავალუტო ფონდი კი ამბობს, რომ ამ თანამდებობის შემოტანით საფრთხე ექმნება ეროვნული ბანკის დამოუკიდებლობას, თუმცა ამის დასამტკიცებლად არგუმენტები ვერ მოყავს. ეკონომიკის ექსპერტი აქვე აკრიტიკებს ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელს. ექსპერტი გვიდიანი აგენცს ეძახის არჩილ მესტრიშვილს, რომელიც ბოლო 14 წლის განმავლობაში 2009 წლის დეკემბრიდან 2023 წლის დეკემბრამდე საქართველოს ეროვნული ბანკის საბჭოს წევრის და ვიცე-პრეზიდენტის თანამდებობას იკავებს.
Sterilului, da, mă chide bule barogul, scuecane și gine, scuecane sparagle zgare, dan, acens, goniurul aici, si mă stând dacă au și reubit rom, marcioris, sa este și rusul fondi, aris, da, interese bule, sa cartelul și sunt toate negative procese, vis, gahuiul bastan, dacă au și reubit, este irti, da, me ore, ați scoală zemnișul lovania, sa volto fondi, aia majiot, ajit, am arabul nebrui, da, ara adecvatoria, sunt toate, da, mă chide bule bit, stilul, sa cartelul se urunul banc și ei narciunus, is, ასე ვთქვათ, ვითარება რაც არსებობს დღეს, რაც მათთვის არის კომფორტული, შესაბამისად ნებისმიერი გადაწყვეტილება, რომელიც მიიღება ეროვნულ ბანკში, გასაკვირველია, თანხდება საერთაშორისო სავალუტო ფონდთან, მესტეშოთან დაკავშირებითაც არსებობს გარკვეული ტიპის ინფორმაციები, რომ არაფორმალური, ასე ვთქვათ, დამოკიდებულებები და გავლენები ჰქონდა მასზე, შინაგან საქმეთა მინისტრს იმდროინდელ სვანო მერაბიშვილს, ასრულებდა შესაბამის მოთხოვნებს, ხოლო ახლა ის არის, ასე ვთქვათ, დაკავშირებული თავიდან ბოლომდე საერთაშორისო სავალუტო ფონდთან. Da, როგორც აღნიშნე, მისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ ყველა მისი გადადგმული ნაბიჯი და ყველა მის მიერ გატარებული პოლიტიკა მოწონებული იქნეს საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერ და არა ქართველი ხალხის და საქართველოს ეროვნული ინტერესების მიერ. Guidianis განცხადება შეფასებები მოყვა პოლიტიკურ სპექტრში. Roman Gotsiridzis განცხადებით Archil Mestrishvili უკვე 20 წელი ეროვნულ ბანკში მუშაობს და თუ რაღაცას არაკეთებდა, სწორად უმრავლესობაში აქამდეც უნდა სწოდნოდათ. ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელს აკრიტიკებს გირჩი ალექსანდრე რაქუიაშვილი აცხადებს, რომ საფინანსო ინსტიტუტის ხელმძღვანელობა უკიდურესად არაკომპეტენტურად იქცევა და ის პოლიტიკა, რომელიც ბანკში ტარდება, დამაზიანებელია. Ბანკის ინსტიტუციურ მნიშვნელობაზე საუბრობს უმრავლესობა, მართულ გუნდში ითქვა, რომ ხელისუფლება აპასუხებს ხისკებელი იმ შედეგებზე, რასაც მათ შორის საფინანსო ინსტიტუტი დადებს. Mă sărit tot mi-aș nevoie rolul bancii, chemzvan de la Bechla, ukidru se dara competentura dicțevianta, sărit tot damarat. Damazienem, ukidru se damazienem, bili sa zogadoi vistui, sta economici istui, sta salculi ademeni, si politica, romis rolul bancii, dar deba ukid slebia. Arcel mă stuiu, liaris vreo am gundi, sam politicis cantarevli, sertertiv, niște oni elemente. Am itom misi დანიშნვის შემდეგ არც არაფერი შეიცვალა. Როგორც სულად მუშაობდა ეროვნული ბანკი, ეხლაც ისევე სულად მუშაობს. Ჩემი აზრით, საერთაშორისო სავალუტო ფონდი დიდწილად არასწორად ჩევებს გვაძლევს და საერთოდ ქვეყნიდან უნდა გავაგდოთ ეს ხალხი. Მაგრამ თავრობაც ეყნობა IMF-ს და იწონებს მის რეკომენდაციებს. Ამიტომ ჯერ თავრობაში უნდა ჩამოყალიბდნენ საერთოდ როგორ თანამშრომლობენ ასეთ ორგანიზაციებთან. Თუ მათი დახმარება და დაფინანსება მათ სურთ, მაშინ უნდა გაითვალისწინონ მათი რჩევები და თუ არ სურთ, მაშინ შეიძლება გააგდონ. Მთავარი ამოცანაა დღეს, რომ პირველი ვიცე-პრეზიდენტი არ გახდეს მესტრიშვილი, ან ისეთი ადამიანი, რომელიც დღეს არის ეროვნული ბანკის საბჭოში და რომელიც შემდეგ მომავალში არ იქნება იგივე იმ ფინანსური კლანის ნაწილი, რომელსაც დღეს აკოცვიწებს ქართული ოსნება. სავალუტო ფონდი ჩვენი პარტნიორი ორგანიზაცია. Არჩეული ის კი არ არის საქართველოს უმრავლესობის მხრიდან მოსახლეობის. ის არ რეკომენდაციას გასცემს. Ან გაითვალისწინებ, ან შეიძლება რაღაც მოდიფიკაციით. Მაგალითად 2021-ში საავტო ფონდი გვეუბნებოდა, რომ 3.5% გვექნება ეკონომიკურ ზრდა. Ეხა ის პოლიტიკა, ის დაშვებები, რომ გაგვეაზრებინა და გაგვითვალისწინებინა, გვექნებოდა 3.5. და მიუხედავად ამისა, ჩვენ ვთქვით, რომ არა, ჩვენ თავისუფალი ვაჭრობა, სანქციებს უარი უნდა უთხრათ და 10%-იანი ეკონომიკურ ზრდა ჰქონდა 2021-ში, ისევ როგორც 2022-ში. Უფრო მეცაც გეტყვით, მიმდინარე წელს მათი პროგნოზი არის 4%. Და ჩვენ გვაქვს უკვე 7%. ბატონ მესტურიშვილი არის პროფესიონალი. კი, ბატონო, 2009 წლიდან არის ის ეროვნულ ბანკში, მაღალ პოზიციებს ინარჩუნებდა, მაგრამ ეხა ბატონ მესტურიშვილს დავაბრალოთ, ეს რაღაც არ მინდა, ესეთი ბრალდებებით გამოვიდე, არა, არაფერ შუაში არ არის. აკ კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ უნდა შექმნათ ისეთი მოცემულობა, სისტემა, რომ არავის მიეცეს საშუალება, რომ ეროვნულ ბანკით საბუტაჟი მოუწყოს საკუთარ ქვეყანას. Ჩვენი მთავარი ამოცანა ეროვნულ ბანკში არ შეიქმნას ინსტიტუციური კრიზისი. სწორედ ამას ემსახურება ეს კანონი, რომელიც თავის დროზე მივიღეთ და რომელთან დაკავშირებითაც გვიწევს ახლა ვეტოს გადალახვა. Ჩვენ ფიქრობთ, რომ როგორც ვეტოს დადება, ასევე საბჭოს წევრების არწარმოგენა რეალურად შედეგად გამოიღებს ხელოვნური კრიზისის შექმნას. Რა ამოძრავებს პრეზიდენტს ამაში შესვლა არ მინდა, ამაზე არ მინდა კომენტარების გაკეთება, თუმცა ფაქტია, რომ პრეზიდენტის ეს ნაბიჯები არის წამახალისებელი სწორედ ამ ინსტიტუციური კრიზისის რისკ პრევენციასაც ჩვენ მიზნად ვისახავთ. ამიტომ ყველა შემთხვევაში ვეტო უნდა იყოს დაძლეული. Მე არ მინდა ამაში შევიდე არც კონკრეტული ადამიანის წარსულში, მის დღევანდელ საქმიანობაში, საერთოდ არ მინდა ამ თემაში შესვლა. ჩვენთვის მთავარი ამოცანა ინსტიტუციური კრიზისი არ გაღმავდეს, არ შეიქმნას ეროვნულ ბანკში.
Noric Monacem, Sakwa, Gleb Sakstat, oficialul informației, Tarete, sunt de samțele, Sianor, Mai și Sakartul și Sakon, Sagaro, Sauchar, Bruno, 2 miliarde, Sama, Samasu, milioane de dolari, și ad generați, inețele și să vă amis mai ce ne văzut, Ramet, Imtelic, Ramet, de procente, Medi, Akedan, exporte, ori miliard, Hutasi, milioane de dolari, o importe, că Huti, miliard, dar vas, ori mă stăți, Ramet, milioane. Uar opit, mă Sauchar, Balasma, Sagaro, Sauchar, Bruno, ori mă zimteli, ori miliard, de procente și ad gine. Sakartul și exporte, Akzeleb, Sarikul, Dobut, Sevis, demonstrare, Vas, Uite, sunt 13 milioane de dolari exportisa, mai situis recordia, dar ne privia, ești mi-o diteps, tu rogur, sori, mi-o tarteva, economicului, toată s-a zresit, cuehana, magali economicului, stați, lieri exportis pozițebi, s-a spus, s-a spus, l-am spus, l-am spus, argi, ședegebi contes, cola mi-o tulebit, ne privia, magali exporti, magali economicului, stați. Sagare o ce obișnuitule, zeldeva pozitivul tendinție bis dinamica, hutituis ganmaloba și sagare o sa o ce obișnuitule, gazdilie, da, hlobit, schrameti procent, ruamte lot miliarda și dolar și adgens, camo opti exportis mimartule bida fixirebul tendinție bis, kerzot exportis da, hlobit, schrame procent, ian izdagog, da, exportis muculba, ornahivor miliarda și dolar zgada acerba, axa nici nevero, exporti are istorie discomponenti, rasat pozitivul tulișie, economicul zdași, da, se vei asahau sacartulul și armoiebul producții Contrașeteva, zimed nu-i din arabs. Vilniusi, Ucrainis NATO și Gatsauriane baze, Mitsuovi și Sahabari, Knebagadec, Hotel Bar, unde gaciți iluzie, am și Sahablat, Ois Arceulma, prezidentma, Edgar Rinkevich, ma Europeska, ia pravda, zganuțhada. Rinkevich, Mitsuovi, Strom, Ucrainis NATO, Sken Mimol, Gzaza, Dapkoleba, Ara, Ungreti, Ara, Metkwekne, Bisupra, Partoc, Rispoziție, Gaur, Kovloba. Arceulli, prezident, zganuțhada, Bitlatvia, Ucrainis Mimol, NATO și Hedos, Dataut, Oloperska, Aketeps, Data Ismuhtes. Ucraina s-a romar dau echmarot mazdaib clubenda ciungwek neba bevra dupro didi saptxe Europis bevart Sakartvelo Moldova des khamravali kueganas didi riskis kueshtad gebian. Amishe sagab Itali sagaro sakmeda minisma Antonio Tajanim, shtadabi sakhamtsipom divantan Antony Blinken da gamartul ertoblu pres konferenciaze gayanats khada Tajanis ganzkhadebit Ukrainisatvis dakhmarebis gatsava tavisuplebis demokratiis datsvas da mshvedobis damqarebas emsakhoraba. America scopul președinte Donald Trump în Miami și federalul își asamă tot cineșteți arsătgena chavi de mas prăl săi dumnealui documente bisucană nu dăm bucăne bisucană ben Trump în Miami și să cutare golfist club să cedeze sădat mas mărdem cară bidăxtunen Miami poliție scămțuane le iată de bisum federalul își asamă tot și anobastan demonstrație pselo de biedem zădarian ca umclavne ne bismer protestrate daicon usabtul bisteșam misamentuara media să asamă tot scutam izgășu că bisucană bisterjero bitut snobia Donald Trump sprali șvidi muhlet odzde chudben Episodul oficialul ăsta a urcat. Să credem, odată terminat episodul, copul prezident s-a sămărit cu eronul tău de succes. Avem informații că anzrăcșenul face dăvada. La Sakartvelo grizeldoba Lazare Grigoriadisis sakmis sasamartlo ganxilva daikitxnen mbraldebis mkharis mozvoebi matchori shinaga sakmete saministros uri tanemshromeli ert-ert moisaobra ekspertizis shedegebze meorem ki mardis moulenebi gaixsena da protsesebi aghtsara. Tsnobistvis gamozeba ambobs rom Grigoriadisma 7 martis saprotesto aktsiaze urger isrola egretsodebuli molotovis kokteili politsielebis misamartit ris shedegadats ramdenime politsieli dashavda. Mas asave braliedeba politsiis kutvlili mankanis datsvashi dakavobul 7-dan 11 tslamde patimroba emukra. S-a samartlos hdoma acții sponzemim din Arabia, dacă au vulis mharda mčerab, s-a samartlos ezo și vuble bidades, mandatul mama ce s-a registrat sus ken mouț, da i on țire și gama temat. Ar
Automobilul ritic, n-a dat solul factura, vedea da sura, dar i-a comandat în autobus minarevi, în autobus minarevi, am azegasta pasuhi, mi-au remot meiho, ki dube ciocuratis poliției, uprosis muadgi, legiorgi mai surate, romomomatskan martaro, anunșul automobilului romelic, taicua, i-o misi, masuta, i-a cam uchit hristoc și ro, tuiton, arda una, i-a rogorazian, din mancare smagra, mai clasa sa mecos hodoma, zeganat hadaro, ki tuiton, heda odamas. Tilidan Halkmraloba, Samedeu, Nesis Memorial, Tantreski, Devert Holich, Seneben, Zustat, Drvac, Alistin, Mohtar, Tragedias. Oretens, Hutmetic, Lisam, Tresadi, Devul, Mavere, Mozdert, Adam, Nesis, Hlems, Hotlak, Idev, Uri, Trim, Dedagar, Vladit, Hleba. Sobark, Šidecah, Lubistav, Šesafašistik, Ješecira, Urazemet, Schoveli, Material, Urmazijan, Make, Urmuzdat, Milius, Gada, Ačarba. Ciljerit, Umišet, Degac, Kleti, Betanis, Ksaze, Čamut, Orlum, Mamet, Armak, Za, Čaher, Garišem, Degac, Ciljis, Uzarma, Zarimasa, Kalak, Staus, Mulud, Nela, Datkuda. Odis, Našali, Masta. Da mogli gili hebi, guirab și gaiče, dar am tragedii smaștabe bikide upro gazarda. Stiki am veres heuba, vaga sa burtolos dama ca și rebelie greco da bulia halixam, ziuri sparge, gmirta moedani, zoo parge, da zahle bi stau și sa pari moicua. Adam Jan bi dai rubne rugurs veres heuba și aseve ahal gzaze automobilit gada ad gilebisas. Stiki asem schorblen zoo parge stanam șromlobic. Same te iunisi tragedia stanerta solidarobis de irtiano bi simbolo da cikca mohali se mastiki și de geptan gam clavebe irtiani zale bi daizhas. Ar creba da upro ovel cels upro zilier de ba es dar di da senta nertat schorob se shvili da vechu imas rom imistvis vichotskhlot rom shevzlot ak dit khans movidet da chemshus pateri vces va arape pirvels nakhavze chasuli pirvelis 15 tsqmas aigo da დაიღუპა აზრზე რომ არ იყო რა ხდებოდა. მადლობას ვეთქვი ყველას, ვისაც ახსოვს ეს დღე, ახსოვს ჩვენი შვილები და ჩვენი ახლობლები. დიდ მადლობას მოახსენებ ქალაქის ხელმძღვანელობას, თქვენ პირადად ყველას, ვისაც გული შესტკივა და ვინც გულთან ახლოს მიიტანა ეს ტრაგედიის, ჩვენთვის დიდი ტრაგედიის დღე. 13 ივნისი არის ჩვენი ოჯახისთვის მძიმე დღე და ასევე ერთიანობის საქართველოსი და ყველა სათითაო დიდი მადლობა დღესაც იმ ხარდაჭერისთვის და იმ დახმარებისთვის, რაც ქალაქს აღმოუჩინეს, რაც თითოეულ ოჯახს აღმოუჩინეს. თულია სიტყვებით გადმოცემა იმ დარტმის, რაც იმ დღეს იგრძნობოდა და ზნობდით თითოეული ამ ქალაქში მცხოვრები ადამიანი. ერთადერთი, რაც ძალიან კარგი იყო, ეს იყო ახალგაზრდების გამოჩენა. Da, ის ერთიანობა და ერთობა, რაც იგრძნობოდა შემდეგი დღეების განმავლობაში. Მე კიდევ ერთხელ მინდა მიუსამძიმრო გარდაცვლილის ოჯახებს, მათ ახლობლებს, ნათესავებს, მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ყველა იმ ადამიანს მადლობა გადაუხადო, ვინც ჩართული იყო აღდგენით, გაწმენდით სამუშაოებში. ეს იყო დღე, როდესაც არ არსებობდა დიდი და პატარა. ყველა ვიყავით ერთიანი. Ეს არის კურიერი 3 საათზე, რეკლამის შემდეგ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ. Საქართველოს დიდ ქალაქებში ატმოსფერული ჰაერის მთავარი დამაბინძურებელი ისევ ავტომობილების გამონაბოლქვია. Განცხადება გარემოს დაცვის სამინისტროს კლიმატის ცვლილების დეპარტამენტის უფროსის მოადგილემ გააკეთა. ნოემ მეგრელიშვილის შეფასებით დაგეგმილი შეზღუდვები დროულია, მისივე განმარტებით 2015 წლიდან დღემდე საქართველოდან დაახლოებით 700,000 კატალიზატორი გაიტანეს, რაც იმის გათვალისწინებით, რომ ქვეყანაში მილიონამდე მანქანა მოძრაობს, საკმაოდ დიდი მაჩვენებელია და ეს გამონაბოლქვის მნიშვნელოვან მიზეზად ითვლება. ცნობისთვის გუშინ დაანონსდა, რომ 2013 წლამდე გამოშვებული მანქანა ნების იმპორტი 2024 წლიდან აიგრძალება. იგრძალება საქართველოდან კატალიზატორების ექსპორტიც. ერთი საკითხია, რომ ავტოპარკს აღარ დაემატოს მაღალი დაბინძურების მქონე ავტომობილები, მეორეა ის, რომ
მოთხოვნილია მათთვის უკვე ახალი რეგისტრებული ავტომობილებისთვის რომ ქონდეთ კატალიზატორი, აუცილებლად გაიარონ ტექნიკური ინსპექტირება, ხოლო ეგ ინსპექტირების დროს გამართავს მფლობელი ავტომობილს, იქირავებს კატალიზატორს ან ასე შემდეგ და მხოლოდ ერთი დღეა მისი გამონაბოლქვი ნორმის ფარგლებში, აი ეს რომ ავიცილოთ თავიდან უმსხვილეს ქალაქებში, სადაც ყველაზე დიდი პრობლემა გვაქვს, აი მოთხ უმსხვილეს ქალაქში ვიწყებთ გზებზე კონტროლს გამონაბოლქვის, შესაბამისად ჩვენი ზედამხედველობის დეპარტამენტის თანამშრომლები გააჩერებენ ავტომობილებს. თუ ეტაპობრივად კაცდება გამონაბოლქვის ნორმა, ის რომ 2025 წლიდან ყველა ავტომობილს მოეთხოვება კატალიზატორის გარდამქმნელი, ის რომ ის მავნე მანკიერი მხარე რაც გულისხმობდა კატალიზატორის გარდამქმნელის მოხსნას და ჩაბარებას საკმაოდ მაღალი ფასად, რადგან არ გვექნება ამის რეალიზაციის საშუალება, შესაბამისად აღარ გავა ქვეყნის გარეთ, რა თქმა უნდა, ეს ხელს შეუწყობს, ან მოტივაცია აღარ იქნება ავტომობილიდან კატალიზატორის გარდამქმნელის მოხსნას, რაც თავისთავად პირდაპირ აისახება მავნე აირების დაჟანგვაზე და ის უბრალოდ აღარ გაიფქვევა ატმოსფეროში, აქედან გამომდინარე ვფიქრობ, დროული ნაბიჯი იყო. რეგიონული თანამშრომლობა ვაჭრობის, ტურიზმის, სოფლის მეურნეობის და საფინანსო სექტორებში სატრანსპორტო და ენერგეტიკული დერეფნების განვითარებას ჩამონათვალი ნაწილია იმ საკითხების, რომელსაც ცენტრალური აზიის რეგიონალური ეკონომიკური თანამშრომლობის პროგრამის წარმომადგენლები განეხილავენ შეხვედრა თბილისში დღეს და ხვალ იმართება. კარეკის პროგრამა 11 ქვეყნის და განვითარების პარტნიორის ერთობლივი ინიციატივა, მიზნად ისახავს წორ ქვეყნებში ეკონომიკური ზრდის და სიღარიბის შემცირების ხელშეწყობას. მომავალ დღის განმავლობაში საქართველოს ექნება შესაძლებლობა დააყენოს სხვადასხვა მიმართულებით საკითხები, რომელიც ეხება რეგიონული თანამშრომლობის განვითარებას, როგორც ვაჭრობის, ასევე სატრანსპორტო დერეფნის, ასევე ენერგოუსაფრთხოების მიმართულებით. კერძოდ, საქართველო არის ერთ-ერთი ინიციატორი ქვეყანა, რომელიც ხარს უჭერს თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების ფორმირებას წევრ ქვეყნებს შორის. საქართველო ფასდაუდებელ მხარდაჭერას უწევს კარაკის ხედვის რეალიზებას, რომელიც საერთოა პროგრამის 11-ე ქვეყნისთვის. გამოწვევების მიუხედავად, ბოლო წლებში ჩვენ საქართველოში მნიშვნელოვანი მიღწევები ჰქონდა. ამავე დროს საქართველო კარაკის სხვა ქვეყნებს თავაზობს შესაძლებლობას. ურთიერთთანამშრომლობით შეძლოს საკუთარი კეთილდღეობის ზრდა. მაგალითად, ჩინეთისა და ევროკავშირის ქვეყნების დაკავშირება ნამდვილად წაახალისებს ვაჭრობას, ტურიზმს, განახლებადი ენერგიების განვითარებასა და შემდგომ ეკონომიკურ ზრდას. ასევე უზრუნველ ყოფს უფრო მეტ სამუშაო ადგილს საქართველოში, განსაკუთრებით ახალგაზრდებისთვის. რუსთავში 26 და 25 საჯარო სკოლებს რეაბილიტაცია უტარდება, მუნიციპალური განვითარების ფონდი ასრულებს პროექტს, რომლის ღირებულებაც 11 მილიონ ლარზე მეტია. მთელი ქვეყნის მასშტაბით 800 მეტი სკოლის რეაბილიტაცია მშენებლობა არის დაგეგმილი. ქვემო ქართლის რეგიონშიც, რა თქმა უნდა, 7 მუნიციპალიტეტში განხორციელდება აღნიშნული პროგრამა. ასევე ქალაქ რუსთავში გარდა ამ ორი საჯარო სკოლისა დაგეგმილი არის კიდევ რამოდენიმე სკოლის რეაბილიტაცია. ახორციელებთ 26 და 25 საჯარო სკოლების რეაბილიტაციის მონიტორინგის სამუშაოებს. აღნიშნულ სკოლებში რეაბილიტაცია უკვე მიმდინარეობს 2020 წლის ბოლოდან, რომელიც მუნიციპალური განვითარების ფონდის მიერ იქნა შეკვეთილი. ქალაქ რუსთავის ორ საჯარო სკოლაში, 25 და 25 საჯარო სკოლაში სამუშაოები დღესდღეობით განახლებულია, აქტიურად მიმდინარეობს და როდესაც დასრულდება სარეაბილიტაციო სამუშაოები, გვექნება უკვე საერთაშორისო სტანდარტების დონეზე შესრულებული მიღებული ორივე სკოლა. და ბოლო საქველმოქმედო განცხადება 30 წლის სალომე ციკლაურს თქვენი დახმარება სჭირდება, მას დაუდგინდა მწვავე ლეიკემია მეხუთე სტადია, პაციენტი ამჟამად თურქეთის კლინიკაში გადის ქიმიოთერაპიას. მკურნალობა და შემდგომი ეტაპები დაკავშირებულია დიდ თანხებთან, დახმარების მსურველებს თანხის ჩარიცხვა შეგიძლიათ ეკრანზე მითითებულ ანგარიშის ნომრებზე. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. კურიერი პირდაპირ ეთერში დაბრუნდება 5 საათზე. დროებით.